Rogor hart me govre bo, ho hart janze. Dres, ese gi chautzer videos, ras vaketeb, ras cham, ras svav. Ras vaketeb ara, ras cham da ras svav. Chemi azrit, kargi video gamogvivar. Da albat viratsas sheileba daekhmaros kidets, imtoro magaltat khovel dghe titkmis ese vaketeb khome ra, ragatseebs. Vitul e cum e tau si este calorieps, magalitat, da? Cam omdis, tris bolos, ro, mi vire, da, hlovebit, ragața, is caloria, an sota meti, an sota naclebi, rasat, tilit, vitul e cum e, raunda, ceamuda, raunda, dauli, o cum e, tris, cam o vașia. Ese jobie, imitoro, ragața, ne psihologie, o tmocmedeps. Psihologiurile მოქმედებს დადებითად, როცა ითვლი რაღაცეებს, განსაზღვრავ მთელ დღეს სიტყვაზე, რაღაცას ითვლი მაგალითად თავში, რომ აი დღეს უნდა ჭამო სიტყვაზე ეს და ეს და ეს და ამას არ უნდა გადაუხიო, რაც არ უნდა მოხდეს. Და უნდა დავლიო ეს, ეს და ეს, რაც არ უნდა მომინდეს სხვა დასალევი. Imas ar daule, vreau să-i dau zera, ro, calorii ar da imatos ce mi raționez. Da, amas mere asrule, pe om tu au țile blatune și asru, anu, tau zala una da, da, nu? Ro, da, am agredat că era. Moclet, vrei să e hladavit ca si arule, gege robit, hava țar mi ridia, hava sui ridi, get uit, rogur hava sual, Coca-Cola s-a vichido, getuim Coca-Cola s-a rogor Coca-Cola s-a susau. Ok, ce o nebat, ra, ce mi-a zrit, ra. Jan zei, ca uit, megobrebo? Megobrebo? Moclet. Ce mi piru eli hawa? Echla aris, esegi, saatis, aho. Tertmetis, tutmetis, tuti. David se mușa oba esegi, dilit, audechi da ahlobi, te kusadze. Gamo viare, arda mile viara, peri, fakti urat, tkve se egi zile dali o tu problemot. Da, eto policia zgaucte. Čuen zmas. Da, dilitanve, hava zalien kai, era, ubrot meg zaši arșim hota. Ori tu sami saati viare ese qavis gareshe. Kho. Chemi pirveli kofe. Am qavashi esegi aris shakris gareshe kremi. Shakris gareshe kremi. Chota tskhimia kim krems, imitoro anu shak kremi risgan mzadeba, kho? Anu mzadeba naghebisgan. Თქვენ მე უნდა იყიდოთ ეს ნაღები აუცილებლად, ანუ სადღაც დანამატებები, სადაც ყავის დანამატებებია, იქიდან არ უნდა დალიოთ არავითარ შემთხვევაში. იქიდან არ უნდა ჩაასხათ პროცენტი თქვენ ყავაში არავითარ შემთხვევაში. თქვენ უნდა გქონდეთ, თქვენ უნდა დაარეგულიროთ თქვენი კვების, თქვენი დასალევის შემადგენლობა აუცილებლად. Და ესე იგი შაქრის გარეშე, მთავარია შაქრის გარეშე იყოს. დილი ცოტა ცხიმი, რა არის ცხიმი ექნება, მაგას არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია ჯამთელი ცხიმი იყოს. ანუ თუ აქ რაღაცა ცხიმი, რაღაცა ის არ იყოს, რა ქვია. Პალმის და რაღაცა ეგეთი რაღაცეების. პალმის ცხიმი ცუდი არ არის პრინციპში, მაგრამ რაღაც რაღაცნაირი შემადგენლობები აქვს იმ პალმის ცხიმსაც და ცუდია. Ხო. დაამატებთ, ესე იგი კრებს თუ თქვენ არასოდ საქართველოში ხავ თურქული ყავა მიღებული უბრალოდ და დასაფქვავი ყავა და უპრობლემოდ ოღონდ ჩაქრის გარეშე და დანამატებებია დამატკმობელი სპეციალური დამატკმობელია ჩვენთან საქართველოში ძალიან ბევრი ეგეთი რაღაცა ანუ მაგას ეძახიან ვისაც აწუხებს შაქარი იმათვის არის სპეციალური სახარინები იყიდება. Სახარინი იყიდება ჩვეულებრივი და
are kide ragatsa sva ak spendas ezaxian tu splendas de sakartvelos sheileba ipos ti ragatsa shemtsveloba tavaria ro anu 0 kaloria khondes ra damatqobeli autsilbat imtoro damatqobis garashe znelia daleva qavis tu imes damoghamebuli gak tsaul danze ერთ პერიოდი ვსვავდი რა დამოტკობის გარეშე, მაგრამ ძალიან მოსაწყენი, აი ძალიან. გემოს გემო აქ სუფთა ყავის გემო აქ ბაზარი არ არის, მაგრამ საშინელი დასალევია. რამდენიმეჯერ ნუ ეხა ერთხელ ორჯერ თუ დიეტაზე ხარ, რაღაცა გემოები გინდა რა. და ეს გემოები ფაქტიურად უნდა იპოვოს ადრე. კალორიის გარეშე გემოებზე ვიძახი რა. ხო, მაქს Coca-Cola, მეგობრები. Ეს არის ჩემი Coca-Cola-ის ბოთლი. არის ესე იგი 2 ლიტრიანი. Და ეხლა რა ხდება აქ რა? ნახევარი არის ყინული. ამ Coca-Cola-ის არ ვიცი ბოთლი დავარქვათ. Coca-Cola-ის ბოთლში ნახევარი არის ყინული, ნახევარი არის Coca-Cola. ისაც ჩამოსასხმელი Coca-Cola, რომელიც არის დაბალ შემადგენლობიანი, ასე ვთქვათ, თუ რამე აქვს შემცველობა Coca-Cola-ს. ამას დაბალი შემცველობა აქვს, იმიტომ რომ ჩამოსასხმელია და იქ როგორ ურევენ არ უნდა ბევრი ფიქრი რა, ესე ვთქვათ რა. თავარია გემოა აქვს, რომ Coca-Cola-ის გემოა აქვს და ცოტა შუშხუნაა ესეთი რა. გაზი აქვს დამატებული ცოტა, მაგრამ რო ასხავ ის გაზიც გადის. ხო. ეს Coca-Cola ფაქტიურად ჩათვალეთ, რომ 95% წყალია, მეტი. და ესე იგი უვნებელია. ამას სვა უკვე ალბათ 3 წელია, ყოველ დღე დღეში 2-3 4 ლიტრას, ყოფილა 6 ლიტრას დამილევია, იმიტომ რომ გააჩნია დღეს რამდენი საათი მუშაობ რა, იმიტომ რომ გზაში რაღაცა გჭირდება რომ დალიო აუცილებლად. ხო. ძალიან გეხმარებათ რაღაცა დასალევი დიეტის დროს. დასალევი გულისხმობ უნდა იყოს რაღაცა გაზიანი დასალევი. ანუ თუ თქვენ პრობლემა არ აქვს კუჭნაცლავთან, ანუ პრობლემა ნიშნავს ბევრი რაღაცა რო არ შეიძლება რო ჭამო რა, ეს ჩვენებურად რო თქვათ რა. მაშინ შეგიძლია დალიოთ გაზიანი უპრობლემოდ. დაგეხმარებათ ძალიან მონელება, საჭმის მონელებასაც კი ეხმარება. შეგიძლიათ დაგუგლოთ, ძალიან ბევრი რაღაცა წავიკითხე ამასთან დაკავშირებით. და სხვათა შორის ბორჯომი ჩემი აზრით ყველაზე მძიმე დასალევია. თვითონ წყალის შემადგენლობა, ბორჯომის წყალი ძალიან მძიმე დასალევია რა. ამ Coca-Cola-სთან შედარებით, ანუ შევადარე, ანუ ბორჯომს რო სვავ, რაღაცნაირად ცუდად მოქმედებს რა, ესე ვთქვათ რა. Ну აი ნაბახუსების მერე კარგია, მაგრამ ყოველ დღე ესე რომ დალიო, ისეთი გაზირებულია, რაღაცნაირი გაზი აქვს, არ ვიცი, ესეთი საშინელი გაზი არ ვიცი. 1000 შეხალ შეიძლება რა, მაგრამ ბორჯომი კარგია, გაზგასული ძალიან კარგია. ექიმებიც კი უნიშნავენ გაზგასულ ბორჯობს მინერალური წყლის მნიშვნელობით, ესე ვთქვათ რა. ხო, დღეს მოკლედ ჩემი დღე როგორია? ეხლა ამ ყავას და ამ Coca-Cola-ს, ეს 2 ლიტრა Coca-Cola, ანუ წყლის მაგივრათაც ფაქტიურად ეს Coca-Cola გადის. ჩათვალეთ, რომ წყალია, იმიტომ რომ ნახევარი არის ყინული და ნახევარი არის ეს Coca-Cola, რომელიც ჩამოსასხმელია. ამ ჩამოსასხმელ Coca-Cola-ში შემცველობა ძალიან ცოტაა, იმ კარამელის, იმ რაღაცა დანამატებების, რაც აქვს. რაღაცა მჟავებიც აქვს, გემოს მარეგულირებელი მჟავები აქვს კიდე დამატებული. ძალიან ცოტა აქვს შემცველობა. თავარი ცოტა გემოა აქ რა. თქვენ რა შეგიძლიათ რა? ანუ ყინული აუცილებლად გექნებათ სახში, ესე იგი, მაცივარი. გაყინოთ ეს პატარა ყინულის ნატეხები, გააკეთოთ და ჩაყაროთ Coca-Cola დაასხათ. ბევრი ყინული უნდა კონდეს, რომ წყალწყალა იყოს ისეთ კარგი. და მიირთვათ, მეგობრო, ვინც დიეტაზე ხართ, მაგრად დაგეხმარებათ. მე პირადად მაგრად მეხმარე, როცა მშია, Coca-Cola-ს ჩავარტყავ. შიმშილის გზნობა საერთოდ იკარგება რა. შიმშილის გზნობა არის ყველაზე საშინელი გზნობა, რაც კი შეიძლება
გძნობებს შორის იყოს ჩვენს ქვეყანაზე, ესე ვთქვა რა. ესე იგი, სიმშილის გძნობა გაყენებს ძალიან ცუდ ხასიათზე. Სუ რაღაცნაირად ყოველას დაღრმელი უყურებ. რაღაცნაირი ხარ სუ, მithumetes როცა დიდი წონა გაგდა შაქარი რო შაქარს რო აღარ იღებს უკვე ორგანიზმი, ანუ მიჩოული როა ბევრი შაქრის მიღებას და შაქარს რო აღარ იღებს. Da, შენც რო არა ძლევ ამ შაქარს და კალორიულ საჭმელს რო არ ჭამ და რო უკვე ხარჯავს თავის, ანუ ლიპოლიზი, ესე იგი კანქვეშა ცხიმს რო ხარჯავს უკვე, ნერვული სისტემა არის დაძაბული ძალიან რა მაგ დროს. Მაგრამ უნდა გაუძლოთ რა, მაგას რო გაუძლებთ დაიკლებთ ძალიან კარგად. ხო, მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ესე იგი ჩემი ყავა, არის უფრო სწორედ ჩემი ყავა. ჩემი კოკაკოლა დღეს არაფერი არ მიჭამია. არც ერთი ვიტამინი არ დამილევია. ვიდეოებში მაგ ნაჩვენები რა ვიტამინებს ვსვავ. თუმინათ ნახეთ, ვისაც კი არ გინახიათ. Და სადღაც 2-3 საათში შევჭამ საჭმელს. 2-3 საათში, ანუ გავიღვიძე 6-ზე და დაახლოებით 12-დან 2-მდე ვჭამ ხოლმე პირველად საჭმელს. მანამდე, ანუ არ ვჭამ გამიზნულად. Rom, შევინარჩუნო ფორმა. Რა ფორმაც მაგა დიდი არაფერი, მაგრამ მე მაწყობს ესე თქვა. Ხო. განახებთ შემდეგ ნაბიჯებს განახებთ. ალბათ ჩაგერთობით ესე იგი, როცა უკვე საჭმელს რო შევჭამ, ანუ რა. ანუ გულისხმობ რა შევჭამ, იმას განახებთ. და მაგდროს ალბათ რაც დავლევ. დარჩი ჩვენთან მეგობრო. მეგობრებო, გავაჩერე. მე წინაერთი 45 წუთი კარგად. და ეხლა აპეკი ერთი წუთი იქნება. დავჭერი გემრიალად სალათი. ხალხი მიდის სადღაც დასასვენებლად, ალბათ. სახლი მანქანა. ცხელა სამი. ხო და სალათი დავჭერი მეგობრებო. ჩემი პირველი საჭმის მიღება არის რომელი საათი კეთვით ახლა 4:15 წუთი. დღეჭამ პირველად. რაც უფრო მეტხანს მოითმენ, თქვენთვის უფრო კარგია რა. სულ საჭმოთ შეგიძლიათ იყო მთელი 24 საათით. ჩემი მაქსიმუმი იყო ესე იგი 3 დღე საჭმის გარეშე, მაგრამ აუცილებელია ელექტროლიტების მიღება. რაც განახეთ მაგნეზიუმი, კალიუმი, ესე იგი C ვიტამინიც კარგია მაგ დროს. კალციუმიც კიდე რა, მარილი ხო, მაგ რა მოიცა. რა ქვია და ნატრიუმი მარი ვიდაჩო მარი. ის კარგად მეცინა რა, ეს 45 წუთი ჯიგულად გამომიცინა. მეგობრებო, ეს არის ჩემი სალათი რა. ეხლა ამას დავათოხლავე. გავუგზავნა. გავუგზავნას. ლოპტები. ხოდა ეს არის ჩემი პირველი მიღება საჭმელს. ანუ კოფე დავლიე, კოკაკოლა მაკიდე, ზაში და ეს არის და ეს რა. სალათი არის პირველი. მეორე მიღებას განახეთ, იმიტომ მეორე მიღება აუცილებლად ხორცი იქნება, მეგობრებო. ხორცი ყველა ვარიანტში იქნება ალბათ დაახლოებით 60 საათში ეს საჭმელიც. ხო და მაგასაც განახეთ. Да, я всё умею, конечно. ყოველ დღე რო შემეძლო ესეთი ვიდეოების გადაღება, ვაფშე მაგარი იქნება. ხასიათიდან გამომდინარე რო შემეძლო სწორედ ის როგორ აღარ შეფიზიკურად ის არ შეიძლება ვიდეოს გადაღება. ხოდა ამასაც განახეთ მე. ამის შემდეგ ამ ჩემი შემდეგი საჭმელსაც განახეთ. ეს არის სალათი, ანუ აქ მაქვს ესე იგი პომიდორი, კიტრი არა მაქვს, მწვანე ხახვი მაქვს. ხახ, ჩვეულებრივი ხახვიც, ერთი ნახევარი ჩვეულებრივი ხახვი დავაჭერი. კიდე რა არის აქ?
კომბოსტო, ბოლოკი. Da. Seu. Egalii de aia. A, da, isa cu ea. Arajan. Arajan, da, o să-i dăm. Aulie, da. Tot Arajan, ea, nu. Meru melit mag. Are nacleb țchimian i Arajan. Pe ori țchimit arar, saci. Da, e sari, e hot, da, ahluebit. Nu știu ce dai, tu ai cineva e tina hevar kilo, nu zahuti, nu zahuti, aș vrea să fie. A hevar kilo, tu ai asim la mic, tu ai hai. Da, hlo, ta vi sara janta, ta ti cineva e ti sama scamu. Da, dresul na gaumi vides, sara mu ti se ghi hoca cevcean, da, hlo, bit. Ata scamu e unde ia panul e cevcean, da, unde e cevcean hoca. Da, na hlo. Da, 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 e ca zusta ta vizia, albat an katmis hoț mekneba, an horis hoț. Rac maci u arșimac, supi mindres rac galabi, is agarari. Ide, ce mi-e zbite, zgake te omane, supi zbuham zi agaramar, e hla, albat hoț șem zual, ca na hep magas robot zual. Agoța ca ai video gamu, bura. Poklet megobrebo, ehla aris rvis 22 cuti, sagamohania. Khoda ehla vapirep vardis. Tan miwdivar, tan do viwardisho. Esats dris erteti natsilia ra, ese ro vtkot ra. Tan mesineba, imetoro. Da, ese gi. Ragatsa vlogi tu blogi gamovdis ra chatseri tan sasatsilot gamoviqurebi am tsverebshi am khela tsvere sizarmats tavisas roimishoba ra mokot chemi rezinebi megobrebo dges mak esegi mkhrebis vardishi tsina mkhrebis vardishi mak ai am ragatsis khoda tan miwdivar kentukishi miwdivar ekhla tan karkhasiadze var ისაც კარხასიაძე ვარ. ჩემი მეორე ყავა, დღევანდელი მეორე ყავა. მეორე კოკა-კოლა. ზეღა ვიყავი გაჩერებული ერთი 15 წუთის წინ. ეს უკვე არის მეორე 2 ლიტრიანი კოკა-კოლა რა. ეხლა ის ბოლომდე არ დამილევია პრინციპში. ი დარჩა დაახლოებით 9.5 ლიტრა, მაგრამ ლიტრა 9.5 კოკა-კოლა უეჭველი მაგ დალეო. იმიტომ რომ ცოტა მომში ვიდასავით და კოკა-კოლა რო დავლიე, გადამიარა ეგრევე რა. თქვენს გირჩევთ ხვათაშორის მაგრად ეხმარება, როგორც თქვი, ესე იგი, მანამდე. ხოდა გადამიარა სიმშილი აღარა მაქვს. რო გავაჩერებ ახლა ერთ საათში უნდა გავაჩერო დაახლოებით. შევწავ ხორცს. ღორის ხორცს ალბათ. და ესე ვფიქრობ. გემრიელად დავბრაცავ, იმა ის ამ აქვს რა ქვია, სპეციალური air fryer-ი ქვია, ზევიდან ცხელი ჰაერი უბერავს. განახებთ იმასაც, ის კაი ნატანჯი 2 წელია უკვე მაგ და ძალიან დაფხაჭულია, მაგრამ არა უშვის. ჩვენ ხო ერთმანეთის ქვესებს. მეგობრებო, ესე იგი მხრების ვარჯიში ვიწყებ, ესე იგი მხრის ვარჯის აი ესე. ეს როგორ გავწია უკარო კარგად დაინახოთ რას ვაკეთებ. ერთი წამი მეგობრებო. აი ახლა მე მგონი უფრო კარგად უნდა გამოჩდეს, გამოვჩდე. ვიღებ ესე იგი აქ მაქვს 2 ცალი რეზინი, ანუ 1 ცალი რეზინია იდეაში. დაბლა არის მომული. აქ მე გადავჭერი შუა, ანუ გვალი იყო ესეთი. და ზევით გადავჭერი, რომ ჯერ 1 ცალი თუ აკეთებ ხოლმე, ანუ 1 ცალი რეზინი თუ აკეთებ ხოლმე, პირველი მისვა, იმიტომ რომ ვახურებ ხოლმე. ხრები ძალიან სუსტი მყესები აქვს ხრებს და ძალიან ბევრი რაღაცა არის დაკავშირებული ხრებში რა. და ჭირდება კარგი გახურება, მეგობრებო. ესე იგი, კიდევ დაბლიდან კარგად. აი დაახლოებით ხელი ესე მაგ მოკიდული. და ვაკეთებ აი ესეთ რაღაცას, აი. მაღლაც არც ბოლომდე წევა, არც
რაღაც სხვა რაღაცებს, აი მარტო წიმწევ ესე რა. ზივარ წარმოედგინეთ. ზივარ ესე და ვაკეთებ ხრის ვარჯის. როგორია? ხო არ მაგარი. ეს ვაკეთებ და სანამ არ დამეღლება ხელი, სუბუქია ეხლა ეს, დაახლოებით ალბათ 50 ჯერ გავაკეთებ რა. იმიტომ რომ მაგრად ვახურებ ხოლმე ხელებს, მხრებს უბრალოდ. ძალიან მაგრად ვახურებ ხოლმე. და ვაკეთებ ამას გახურებიანად 4 მისვლას. გახურების გარეშე 3 მისვლა გამოდის სუფთა ვარჯიშები, ესე ვთქვათ რა. ხო და პრინციპში ელაპარაკებით თან რა პრობლემაა, ეხო არ გავთიშო. პარემ 4 მისვლას გავაკეთებ, უცებ არ იქნება, ეს იქნება 15-20 წუთი, მაგრამ ხო და ვაკეთებ, ესე იგი ერთ კუნთზე ვარჯიშობ ხოლმე 15-20 წუთი მაქსიმუმ, იმიტომ რომ შესვენებას ვაკეთებ 1 წუთიანს. ვისაც დაგაინტერესებთ, შეგიძლიათ ინსტაგრამზე მომწეროთ და ერთად დავწეროთ ვარჯიშები, თუ დაგჭირდებათ, რა ვიცი. ჩემზე მუშაობს კარგად. და რატომაც არ უნდა ცადოთ თქვენც. ერთ ხელი გავაკეთეთ. ახლა მეორე ხელზეც გადავა. ამოვიღო. მოდი, ბიჭო. შემი რეზინი სადღაც გაიჭედა. მეორე რეზინები. ეს რეზინები, როგორც გითხარით, იყიდება, ესე იგი, ყველა სპორტულ მაღაზიაში ამერიკაში. იყიდება საქართველოში სპორტული მაღაზია. ძარღვი როგორ ამომებერაჩი. ხო არ ვანდა. ბავშვობაში ვანდამის კინოებს უყურებ. მეტად როგორ ვიდეოებში როგორი შტაბჭრილება რჩება ხალხს, საინტერესო, ანუ ძალიან მარიაჟო. ეს ხო ყველა ბიჭის ოცნება კაი ფორმაში რო იყოს. ყველას უნდა რომ მაგარ ჯანზე იყოს და ეს კაი დამტყმელი პურის ჭამელი იყოს რა. პურის ჭამელზე რა გითხრათ, მაგრამ მეგონი ყველაზე ცუდი ვარიანტი ვარ მე პურის ჭამელი, რო ვთქვათ, ესე ვთქვათ, კაი პურის ჭამელი არა ვარ. ალბათ ერთი რამდენი წელი იქნება, ისაც არ ვიცი, ერთი 3-4 წელი იქნება. ალბათ რაც არ დამილებია ალკოჰოლი. პურის ჭამა ხო მაგაში იგულისხმო ქართულად, აი პურის ჭამელი. ხო და აი ესეც აქეთ ამ ხარი მეგობრებო, ანუ აი ეს ჭიმება პირდაპირ. აა ესე ვაკეთებ ხოლმე. სანამ არ დავღლი, ესე იგი, სანამ არ ამეწובה. აა ყავა მეხმარება რომ ენერგიაზე ვიყო ვარჩის დროს და თუ ძილის წინ დავლია, კარგად მაძინებს. ესეთი რაღაცა შეიძლება თქვენც ჭირდეთ, იმიტომ რომ და ყავას აქვს ორი ალკალოიდი, ესე ქვია, ალკალოიდი ქვია შემადგენლობა, როგორც კოფეინია. კოფეინი ალკალოიდია, ანუ მიჩვევას იწვევს, ესე ვთქვათ რა. და დამატებით ორი ალკალოიდი აქვს, რომელსაც ქვია თეოფილინი და თეობრამინი. ისენია, რომლებიც აძინებენ ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე მოქმედებენ ისე რა. სასტიკად ესე ვთქვათ. წავიდა ორი ცალი, მეგობრებო, გახურების შემდეგ ამას რო გავაკეთებ, პირდაპირ გამოდივარ მე ამაზე. ხო და აი ეს ორ ცალს კიდევ წავიდე ვარჯიში. ეს უკვე სამუშაო ვარჯიში, ანუ სამუშაო მისვლაა. სამუშაო გამეორებები, ესე ვთქვათ. თან წინ ვიყურებით, რომ რაღაცა მეთქვა არაქნას, ვიღაცა ირემი გადმოხდეს. ან ამერიკაში გიჟებს ხატალებს, ვიღაცა გიჟი არ გამოხდეს. აი ესე ვარჯიშობ ხოლმე რა. მეგობრებო, თან ეს ვარჯიში კარგია, დარტყმას აძლიერებს რა. რეზინი, მეგობრებო, და წინაწევა. და ვარჯიშდება პირდაპირ წინა მხარე. კარგი ვარჯიშია მართლა, ანუ დაბლიდან მსუბუქია და მე მძიმდება, ესე ვთქვათ, უკვე ზევით როცა.
და იქ უთხავს უკვე იმაში, რა ქვია, მიზანში, ესე ვთქვათ რა. კარგად გემრიელად. ოპა. ესე იგი, ორი ცალით გავაკეთე და ახლა გადავდივარ მსუბუქზე, იგივე ხელზე. მსუბუქზე, ანუ ერთ ცალს ვკიდებ ხელს და ბოლომდე ვკლავ ამას. ამას ბოლომდე ვკლავ, მანამდე მარცხენა ისვენებს ჩვეულებრივად. ოპა. ეს ერთი სამუშაო მისვლა. იფ, კარგად. კარგად გაბერა. ხა ვიღაცები ფტებია სიცილით. დაწუნებული ვარ. ორი ცალი მეგობრებო და ვაკეთებთ ვარჯის. აი ესე. გამეორებებს არ ვითვლი, იმიტომ რომ ვიცი რომ მაინც ბევრს ვაკეთებ რა. დაახლოებით 20-ზე მეტი უნდა გააკეთდეს უეჭველი. 40-მდე კარგია, 40-ის მერე უკვე მსუბუქი ვარჯიშია ძალიან და უკვე გამძლეობაზე მუშაობს, ესე ვთქვათ რა. ოპა. ამ მსუბუქიზე დავმოუკიდო ხელი. მოკლედ ვარჯიშები კეთდება, ანუ მე ვაკეთებ ეს ვარჯიშებს. თითო ვარჯიშს ვაკეთებ, ესე იგი 25-35 გამეორება. და სამი მისვლა მხოლოდ, ანუ სამუშაო მისვლები სამი მისვლა, გახურებიანად 4. ეს არის ჩემი ვარჯიშის რუტინა. ემო მეგობრებო. მთავარია იგრძნოთ, რომ იჭიმებოდეს რა, ანუ წირო წევთ, ტრიცეპსი არ დაიჭიმოს, ანუ ტრიცეპსი გათიშული უნდა იყოს. წირო წევთ, მარტო მხრით წევთ. აი ეს. ეს მეორე ხელი. ცოტა გავსწიო. დავიდა ისევ ეს. ეს უკვე მეორე სამუშაო მისვლაა. ესე ვთქვათ. მარჯვენა ხელის. ეს არის წინამხარი, მეგობრებო, აი ეს. ეს არის წინამხარი. გავარჯიშებთ მარტო მაგას. კარგად ჭიმავს რა. ხო, თქვენ კარგად იცით რომ ვიზუალი, კუნთის ვიზუალი პირველი, ანუ პროსტორეთ კუნთის არა, ტანის ვიზუალი, ესე ვთქვათ, რომ მოდის ადამიან, პირველი მხრები მოდის. ამიტომ ყველაზე კაი ვარიანტია მხრების გაკეთება, მხრებზე დაძალება, უპროსტორეთ მეტი ვარჯიშების გაკეთება ვიდრე სხვა კუნთებზე. მაგრამ რა თქმა უნდა, სხვა კუნთებიც აუცილებელია რომ გააკეთოთ. რომ მთლიანად ორგანიზმში განაწილდეს სისხლი პროპორციულად. სისხლის ცირკულაცია ხდება, ანუ ეს როცა ვარჯიშობ და აქ იზრდება ძარღვი და ეს კუნთი ივსება, ზუსტად მაგ ადგილზე ხდება სისხლის კონცენტრირება, ესე ვთქვათ, მაგ ადგილზე ამოდის სისხლი რა. მაგ ადგილზე გროვდება უბრალოდ. აი, ვინც ვარჯიშობს, ისინი დამეთანხმებიან, ფეხების ვარჯიშის დროს, როცა ფეხებს ავარჯიშებენ, ზედა მხარეს კუნთები იფუშებიან. მხოლოდ იმიტომ, რომ სისხლი გადის კუნთებიდან, ესე ვთქვათ რა. ფამფი ვისაც აქ, ანუ ხელებზე, მხრებზე, კერძე, სისხლი გადის ფეხებში, ფეხები ივსება სისხლით. და გრძნო უფრო თითქოს დაპატარავდი ზევიდან.
ამ დროს ყველაფერი სისხლზეა დამოკიდებული. ორ კურდღელს კლავ, ერთ დარტყმას ავარჯიშებ და თან ხრებს ავარჯიშებ. ეს შეგიძლიათ გააკეთოთ გირითაც მეგობრებო სახში. განახეთ ახლა გირით როგორ გავაკეთებ. Da. Visați giri că țar și șe gizdet că e tot problemot. Visați mancana și gact, mancana și șe gizliat girit că e tot. Țarii ceni meore misla, erti misla gada cu ceada, hrebi soarte și surcebit. Sese. Hu. Daștima. Maș. Hu. Sara moze kide. Na gavivli. Ert saats vivli. Ora 300 კალორიას დავხარჯავ. Მესამე მისვლა, სამუშაო მესამე მისვლა, მეგობრებო. Patara zonit უკვე სამუშაო მისვლა არ ითვლება, ითვლება რომ სისხლი შეკავთ კუნჩი. Pumpings უკეთებ ანუ რა, ეს ერთი ცალით უკვე მსუბუქით უკვე pumping-ი შედის. Pumping-ი კეთდება ანუ კუნჩი რა, ესე ვთქვათ სისხს აკაჩავებს შიგ. Same misla. Mesame tkven chegizliat zero gaaketot. Khrebi dghe gamoshvebit megobrebo. Khrebis natsileps avarishep dila shua dghe sagamos. Getqvit magas ekhla. Gulisqop tsina mkhars vaketeb magalitat anu shualas anu ukanas dilit. Da, ეს სამი ადგილი აქვს, ესე ვთქვათ რა, ხარს. Და დილით მაგალითად თუ გავაკეთე უკანა შუადღისით შუალა და საღამოთი წინა. Ოვა. აბა. Ეგარი. ესა ჩვენი ვარჯიში. Რამდენი წუთი გამოგვივიდა? 17 წუთი. აი მეგობრებო, ეს ამა გირი. ხო არის გირი? ესე ვიჭერთ და წევთ წინ. ოი. აი. დავატილე შენ. ხელი მედება. მარცხენა თუ დავაკეთე ყველაზე. აი ეს. ესე იჭერთ. წევთ წინ. Აი ეს ავარჯიშებს მაგრად. აი რაცაც ქვია, წივნა გაასწოროთ, აი ესე და წივნა აწევთ რა. ისე მინდა რომ განახოთ. აი ესე იჭერთ და წევთ წინ. მარტო მხარი წევს, აი მარტო მხარი, არაფერი სხვა. გაშლა არ არის საჭირო საერთოდ არანაირად. მეგობრებო, ანუ გულისხმობ, ბოლომდე გაჭიმო არ არის საჭირო საერთოდ. Da, ავარჯიშებს კარგად რა, ჩემი აზრით. Რა ვიცი, მე კმაყოფილი ვარ მაგალითად.
თან ძალიან კმაყოფილი ვარ და მომწონს ესე როგორც ვარჩიშობ. 17 წუთი ჩავეტიეთ ხრების ვარჩიში. Всё. ეგ არის და ეგ. ყველა კუნც ფაქტიურად ეგრე ვაკეთებ. Ну максимум აი მკერდზე დამჭირდეს ცოტა დიდი ხანი დასვენება, იმიტომ რომ დიდი კუნთია და დიდი ხანი ჭირდება და შესვენება, ესე ვთქვა რა. სტრაფად ვერ ვაკეთებ, იმიტომ რომ მეღლება ძალიან. ჩაგერთვებით კიდე მეგობრებო. მოკლედ მეგობრებო, გავაჩერე მანქანა. ეხლა არის ესე იგი ღამის 10 საათი და 17 წუთი და უკვე დაახლოებით 40 წუთია დავდივარ. 40 წუთია დავდივარ. ესე იგი ვარჯიშობ. ხარჯავთ კალორიებს, შუქი გვანათებს. ხარჯავთ კალორიებს. და კიდე ერთი 20 წუთი ვივლი, ახლა 1 საათს გავაკეთე ბარემ. აი დღევანდელი გაკეთებული მხარე. მაგარი სიცილია. მოკლედ ჯანზე იყავით, მეგობრებო, ერთად გავაკეთოთ საჭმელი. აი მეგობრებო. ესე იგი. არ დავარტყი. აი ბლომად კრუგები დავარტყი. მოკლედ 2.6 მილი გავიარე. ეს დაახლოებით 54 წუთია. არ ტრიალდება სამწუხაროდ, ტელეფონს ვატრიალებ, მაგრამ არ ტრიალდება. ესე გვერდულად ჩაიწერება. ოდა. აი 5 წუთი წვივლი და ესე იგი 7500 ნაბიჯი. 15000 ნაბიჯი მაქვს დღეს წესით გასავლელი, მაგრამ დღეს არ გამივლი, იმიტომ რომ გუშინ კარგად დავიღალე. დღეს აღდგენა დამჭირდება. ვეჭველი და ფელი ამბები. ხო აქ მითითებული მაქვს 76 კილო. ესე იგი 76 კილო მქონდა, უბრალოდ ეს რომ დავიწყე, ანუ ვარჯიშები რომ დავიწყე. ერთი დაახლოებით ერთი თვის წინ 76 კილო ვიყავი. ხო, დავიკელი 4 კილო. დაახლოებით 15 დღეში. ესე მახსოვს. და უკვე აღარ მიმითითებია ახლა ფაქტიურად. დავიკელი და რამე. ზუსტად უნდა ავიწონო და ზუსტად უნდა მიუთითო, რომ ეს კარგად ითვლის, ეს მაგარი დამთვლელია, ესე ვთქვათ. ყველაფერს გაჩვენებს რა როგორ ანაირად. ხო და ისე გვერდულად ალბათ დაინახოთ რა. კი უხერხული დასანახია, მაგრამ არაუშვის. ხო. ესე იგი, აი წითელი წერტილი როა შუაში. ეგ ნიშნავს, რომ ესე იგი 224 კალორია დავწვი. ნახოთ. დღეს ფაქტიურად 224 კალორია მაქვს დამწვარი. 500 კალორიის ნაცვლად. არა, დღეს 500 კალორიას ნახავთ ვერ დავწვათ. დღეს 500 კალორია დამეწვალოთ, ხვალე ვეღარც ავდგები ფეხს ეს ფიცო. ხო. კიდე რა არის აქ? საინტერესო. ცუში მეტი არ არის. მოკლედ. ო, 3 წუთი გავივლი და ზუსტად 1 საათი ვარჯიშობ ხოლმე რა. ისე რომ ფსიქოლოგიურად ეგრე ვაყენებ ხოლმე თავს. რომ მინდა რომ ესე იგი ზუსტად გავაკეთო ხოლმე, ანუ დავალაგო რას ვაკეთებ და გამოდი ზუსტად ისე, რასაც ვალაგებ ხოლმე წინასწარ რა. და მომწონს მე თვითონ რომ რასაც ვიძახი ამას ვაკეთებ. ესაც ერთ-ერთი მოტივაციაა რა. ესე რომ ვთქვათ, დღის განმავლობაში
დაალაგებულს რო ასრულებ რა. თქვენს გირჩევთ მეგობრებო? კაი რამეა სხვათა შორის. აი მეგობრებო, ესეთი რაღაცაა. აი ეს ამაში, ესე იგი, დიდება რაღაც ხორცები, რაღაცეები და აი ეს იწვება რა, ამას ესე ტემპერატურა საუწევთ. ეხლა არის 400 ფარენგეიტი. ბუნდონოთ აჩვენებს და წუთები არის აქეთ ამ ხარეს. ხო და ამას დავაწყებით. ირთვება და ზევიდან ჩამოდის ცხელი ჰაერი. დანგრეულია, კაი გაფხაჭული, ყველგან მეგდო, სადაც შეიძლებოდა რომ ყოფილიყო. აი ესე უკვე ცხელი ჰაერი უბერავს რა, ანუ ძალიან მალე აცხელებს რა. ძალიან კაი რამეა, ესე იგი მიკროღუმელივით არის, ესე ვთქვათ. მაგრამ უფრო ჯამთელი ვარიანტია რა, წვავს კარგად. და დღეს აღარ გავაკეთო საჭმელი, მეგობრებო. ხო და დღეს დავიძინებ საჭმლის გარეშე. კარგად დავიღალე. მირჩევნია რომ ეხა გადავივლებ. მაგის თავი ძლივს მექნება და მე წაუძინებ გემრიელად. ეს არის ჩემი დღე რა. მოკლედ ესეთი წვერებით რამე რომე. მელოდი გიორგა. დღესა ესეთი დღე მქონდა რა, მეგობრებო რა. აი თუ მოგეწონებათ, ეს არის რაც არის რა. სხვა ესეთი არაფერი პრინციპში. ვარჯიშიც განახეთ, დღეს როგორ ვივარჯიშე, ხრები. ხვალე უკვე მექნება ბიცეპსი. მერე ზეგ ალბათ ტრიცეპსი. შეიძლება ხვალე დილი ბიცეპსი გავაკეთო, საღამოთ ტრიცეპსი. როგორ ხასიათზე ვიქნები, გააჩნია. ეს იყო და ეს რა, მეგობრებო, რა ვიცი. ეხა უნდა წავიდე გადავილო კარგად. დამეძინება მერე. ხო, სხვა რავი არაფერი რა. ჯანზე იყავით, მაგრად იყავით, მეგობრებო. იმედია მოგეწონებათ ჩემი დღევანდელი ვიდეო. ხო და ეს არის და ეს რა.